მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი მოელვარე, არამარტო ვიზუალურად, არამედ ინფორმატიულადაც. მისი ინფორმაცია არის სასწაული. ყოველ ჯერზე მაოცებს. ყოველთვის ყოველ გაშლაზე ვხედავ რაღაცა ახალს. Titeuli arcanita, ახალ ინფორმაციას, ახალ გამოსახულებას, ეს არის სასწაული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Პირველ რიგში, სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე, მინდა შევეკითხო ტაროს, თუ როგორი განწყობით ხართ. Umravlesobaši, vinc mi urept. Rumše sa vami sad, a se odkvat dagit get mec. Ešte camit, ak auci lepelia, rum santeli davantot. Rum vi odat soli, uarpopiti energie bis tavdas chmisagan. Ar var da zgueuli, kho, imdenat zogjer iseti zlieria es energetikuli kankara, anu demoni. Romelits qvelanairat etsdeba, rom shemoijras ai im adgilebidan, ase vtkat biovelis, ai im gatkhelebuli tu, rogor kitkhet, chveni azrovneba pirdapir აი სახება ჩვენს ბიოველზე. Რა მიმართულებითაც ვართ სუსტები, ნებისყოფას გულისხმობ. აი მიმართულებით ჩვენი ბიოველი არის დასუსტებული. Და ადვილად აღწევს აი სისუსტეებიდან ეს დემონები და უარყოფითი ძალები, ნეგატიური ძალები, რომლებიც ერთ მთლიანობაში აზიანებენ ყველა ენერგეტიკულ არხს. Და მოქმედებენ ყველაფერზე, ყველა სფეროზე, წარმატებაზე, პირად ურთიერთობაზე, ჯანმრთელობაზე განსაკუთრებით. Კარგით, ეს ერთი დაცვა უკვე მაქვს. Აი აქ ცეცხლის ალი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ყოველდღიურობაში. Საუზმის დროს, სადილის დროს, აი როცა კითხულობთ წიგნს ან საუბრის დროს შეგიძლიათ სანთელი აანთოთ და აი ესე დაიდგათ გვერდით. Რომ ამ ცეცხლის ალმა ჩაითრიოს აი ეს ნეგატიური ძალები, რომელიც ნისლივით არის შემოკრული ჩვენზე და ჩვენივრად კარგად გაასუფთავებს ჩვენს ბიოსკაფანდრას. ბიოდამცავ სფეროს. შესაბამისად ჩვენი იმუნიტეტი გაიზრდება. Კარგით, ახლა მოდით შევეკითხები სალვადორ დალის ტაროს, თუ როგორი განწყობით ხართ უმრავლესობაში, აი ახლა ვინც მიყურებთ. Და საუბარი გვექნება, და ასეთი სათაურით აიტვირთება YouTube-ზე ეს ჩემი ვიდეო. ენერგიებზე ვისაუბრებ. ენერგიებზე ვისაუბრებ. ენერგოქანქარებზე, ასე ვთქვათ, ენერგეტიკულ ქანქარებზე, იგივე დემონებზე. Როგორ აღწევენ ისინი ჩვენთან ჩვენ ცხოვრებაში და რამდენად ხართ თქვენ დაზღვეული თუ დასუსტებული აი ამ ენერგოქანქარების შემოტევების მიმართ, რამდენად ხართ ძლიერი. Ნახოთ, შევხედოთ აბა. Ჯერ თქვენი განწყობა მაინტერესებს ერთ მთლიანობაში, უმრავლესობაში, როგორი განწყობით ხართ თქვენ ეხლა, რა გაინტერესებთ. Რა გაინტერესებთ ტაროსაგან, რომ გაიგოთ. Მე მიყურებს ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი. Შეიძლება ეხლა ამ წუთში არა, მაგრამ შეიძლება აი ამ ვიდეომ მოიაროს ძალიან ბევრი მაყურებელი, ხო? Ნახოთ აბა. შევხედოთ. Მაყურებელთა განწყობა.
ჩემს მიმართ და ზოგადად აი ახლა ამ სიტუაციის მიმართ. Când mi-a aghmecuat rogorț, rogorț seriozul, dar o lucat, romiriți igeps, era telepatie urdoneze, adamieni bis scanscuas, adamieni bis picreps, igeps așa și șoibas. Nahet, am o vidai, este timp, curumical. Mi-am o viaz rebit, când stau și rogorț curumical. Eski, gibatono, gasagebia, magram, ai tkveni ganzkoba, tkveni ganzkoba, ai ehla, saitat midis, adamianis, pikrebi, ikit midis misi, energiats. Nahotaba, ra energias migzamit tkven me. Icitra, rahats neirat survili maksum, kidev meorosantelit zavanto. Ისეთ თემას შევეხები, რომელიც ენერგეტიკულ ქანქარვის მაიზამაიც არესია მოვნებად და არ მოეწონებად. Აი ასე. Და კიდევ დავამატებ. Აი ასე მირჩევნია. Ყველამ თავის energieps mihedos, da tavis energieps gauptkhildes, kho? Da tavis sisusteze imushaos. Mi ar vambop, rom zalyan zlieri var. Magram vitsi, ramdenat sashishia energetikuli ai tavdasxmebis mogerieba da saertot ramdenat sashishia es qualaperi. Ჩვენ რომ მაგიას ვეძახით, ჩვენ რომ ჯადოს ვეძახით, ჯადო არის ჩვენშივე. Ადამიანები ერთმანეთს მაგიას ვუკეთებთ ჩვენი აზრებით, ჩვენი საქციელით, ჩვენი თითეული სიტყვით, ჩვენი მოქმედებებით. Თუ რამე სისუსტეა ჩვენში, სწორედ აი იქ გვერდყავს ეს დემონები, ეგრეთ წოდებული დემონები, ენერგეტიკული ქანქარები. Და ყველანაირად ცდილობენ რომ, თავიანთ ანკესზე წამოგვაგონ და თავის გზაზე გაგვიყენონ. Zogjer xteba khome ise da isets rom vigats adamias mogvikzavnian romelts aris zalien matsturi romelts qelanairat etsdeba saubrebit moferebit tbilis sitqit chagitrion es ari ertgvari jaqvi energetikuli khankarebis ertgvari jaqvi da isini ase zlierdebian. Da e chemtan chatsqdes qela energetikuli jaqvi. Დაიწვას და დაიშანთოს. Ვნახოთ თქვენი თქვენი ფიქრები, თქვენი აი ეხლა, აი ამ წუთას თქვენი განწყობა. Როგორი განწყობით მიყურებთ? Ზოგს შურს, ზოგს შურს ჩემი ნების ყოფის. Da rom var gazlierbuli ძალიან. Da rom veraphers ver damakleps. Da rom demonebze zlieri var. Da rom energetikuli khankara chimtan mimartebashi sustdeba. Saubari maqs dgevandeli video chaizereba soret energiebze da mat sashishruebaze. Ამდენად საშიშები არიან ისინი. Ნახოთ თქვენი სისუსტე, რამდენად სუსტი ხართ. განსაკუთრებით მამაკაცებს მივმართავ. Მამაკაცებო, იქნება მოიცნოთ თქვენი თავი აქ. Შეხედეთ, მე არ ვიცი ხართ თქვენგან როგორ მოჩანს. Მარცხნივ აი აქ ზედაკუთხეში მამაკაცის სახის სილუეტი, რომელიც აბსოლუტურად არის დამორჩილებული ენერგეტიკულ ქანქარაზე.
absoluturat misi suli tavidan bolomde ari moțuli demonit. Faktiurat misi fizikuri sxeuli უკვე დამორჩილებული ყავს მთლიან აბსოლუტურად მოცულია ამ დემონით, ამ ენერგეტიკული განგარათი. ანკესია მშვენივრად კარგად წარმოგებული, მსხვერპლია ეს ადამიანი. შეიძლება თქვენი თავი შეიცნოთ ამ პიროვნებაში. Კარგად დააკვირდით. Მე არ ვამბობ გარეგნობით შეიცნოთ, მე ვამბობ მახასიათებლებით, რომ ეს ადამიანი არის აი ასეთნაირად სულიერად დასუსტებული. Ეს არის 10-იანის კვერთხები. Სხვადასხვა ღვთის ფარველობა გაქვთ ძალიან დიდი, მაგრამ ასევე ძალიან დიდი ენერგეტიკული შემოტევებიც უარყოფითი ენერგიებისგან. ღვთის ფარველობა ეცით რა არის, არის, მაგრამ თქვენი ნებაც უნდა იყოს ცოტა. თქვენი ნებაც უნდა იყოს რომ გამოიმარჯვოთ აი ამ ენერგიებზე. Ai am negativ energie pse. Arisc it cu ni neba. Aba și e gitret sa gutar tavs. Steloba, atianis gvertrebi. Aris dalin didim steloba da didi survili. Rum ragața smiahciut. Ragața xurt, dalian. Im denat xurt. Rum vertski e urebit țin. Rașii liba mokwes amas. Argindat rum gaihedot țin. Arg xurt. Imitoro. Ეს სურვილი გიკეტავთ გონებას. Გიკეტავთ შორს ხედვის არეალს. Რომ წინასწარ წინდაწინ გაიხედოთ რა შეიძლება მოყვეს ამას. Ფაქტიურად თქვენ განწირული ხართ თუ არ მოეგეთ დროულად გონს. დროულად. Ჯერ კიდევ არ არის გვიან. Იმყოფებით ოცნებებში. Გამოფხიზლდით. Გამოფხიზლდით. Ოცნებარი ზილი. Აბა ნახოთ შევხედოთ, ვინც ახლა მიყურებს და ვინც თავს გრძნობს ძალიან, როგორ იცით, უმწეოდ. Უმწეოდ და გრძნობს რომ რაღაცა ხდება მის თავს, რომ ვერ ერევა თავის თავს. Რა ხდება? Პირადი ურთიერთობა მაინტერესებს თქვენი. Რა ხდება? Კაცრავთ. Პირადი ურთიერთობა. Ქალბატონებისთვის. Ქალბატონებისთვის წინსვლაში გიშლით ხელს. წინსვლაში გიშლით ხელს პიროვნება. Რომელიც ძალიან ძიმე მოგონებად დაგჭათ გონებაში. Ეს წარსულია. Მაგრამ თქვენ რომ არ გსურთ წარსულიდან გამოსვლა, რატომ? Când mama a văzut că trebuie să fie la გელოდებათ, იყურეთ წინ, იყურეთ, იყურეთ წინ. Mama a văzut că თავაზობთ დიდ ბედნიერებას, წარმატებას, სიხარულს. Მაგრამ არა, ძალიან ჯიუტად მაინც უკან იყურებით. Უკან და რა მოგცათ წარსულმა ბა, გაიხსენეთ, რა მოგცათ წარსულმა. Იმაზე კარგი, რასაც მომავალი გვირდებათ. Შევხედოთ აბა თქვენი ნების ყოფა. Nebis opa ძალიან ბევრს ნიშნავს. Თქვენი ნების ყოფა არის ძალიან დასუსტებული. Თქვენი ნების ყოფის დასუსტების მიზეზი ოჯახური სიტუაცია, ფინანსური სიტუაცია. Ქფიტავთ. Ფაქტიურად გამოფიტული ხართ. Მე არ ვიცი რაზეთ გახართ თქვენ. Რაზეთ გახართ, რა გასულგმულებთ. Ხონდა სულსაც ყვება, ხონდა. Ხო სურს არა სულსაც ყვება. Sulit scudeba. Mers ma kargat ganqopot. Shevkhedot, visats bednireba surs, vints khart ay amrtsmenit. Shevkhedot aba, vints amrtsmenit khart rom qolaperi kargat ikneba da ase shemdeg. Qolaperi kargat ikneba da ase shemdeg. Ვანახოთ. Ვისაც ბედნიერება სურს, განვიხილოთ პირადი ურთიერთობა, პირად ურთიერთობაში ბედნიერება.
pirat urtiertobashi bednierieba. Kai ragatsaze uars ambobt. Shemotavazebaze. Pirat urtiertobaze vsaubrob kalbatonebistvis. Savaraudot siqvaruli, siqvaruli shemotavazebaze, shemotavazebaze uars ambobt, zalyan mgitse uars. Vnakhot ras mogitant es. Es uari ras mogitant. Ეს უარი მოგიტანთ რაღაცის დასრულებას, რაღაცას თქვენ თვითონ ამთავრებთ, რაღაცას თქვენ თვითონ წერტილს უსვავთ თქვენ ცხოვრებაში. Და შესაძლებელია რომ ახალ ცხოვრებასაც იწყებთ, ესეც შესაძლებელია. Აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა რომ ახალი ცხოვრება დაიწყოთ. Ეს იქნება ბრძოლა საკუთარ თავთან. Საკუთარ სურვილებზე, საკუთარ თავთან ბრძოლა. Ძალიან ძნელია. Ძალიან ძნელია. Ნახოთ თქვენი მომავალი პირად ურთიერთობაში, ახლო მომავალში. Აქ ამოვიდა ისევ ქურუმი ქალი. Თქვენ ამჯობინებთ ისევ მარტო ყოფნას. Მე მგონი ეს ჩემზეა. Მე მგონი. Თქვენ ამჯობინებთ მარტო ყოფნას. Da, albat am negativ energie pentru brțolas. Aia se va îmjobine. Albat, e sari naudilat. Da, sulierat ganvitare bis gzaze ținsulas. Sakutar talze mușaubas, ganvitare bas. Aia sari e sadamien. Tukain albat gecunubat tukain tavi. E magatat mecunucemi tavi, sakutare tavi. Am pirovne bași. Შევხედოთ აბა ეხლა მაინტერესებს მე ნუ აი აქ უკვე გაირკვა ქალბატონის სურვილი თუ რამდენად და რა სურს ცხოვრებაში მას მოდით ეხლა ვნახოთ მამაკაცებისთვის Mamakatsebo, vinc ehla miqurebt. Tkveni survili ehla pirad urtiertobasdan dakavshirebit. Rato imqopebit ase otsnebashi. Nu tu meti unarebi ar gagachniat. Otsneba. Aba vnakhot shemdeg am otsnebit. Ras როგორ განვითარდება თქვენი ცხოვრება? Არც განვითარდება. Თქვენ, ასე ვთქვათ, იცით, ერთ ადგილზე ტკებნით მიწას. Ამას განვითარება არ ქვია. Ერთ ადგილას ტკებნით მიწას. Პრობლემა არის ფსიქოლოგიური, სერიოზული. Სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემა. Აქაც საჭიროა მონახოთ ძალები საკუთარ თავში და იზრუნოთ თქვენი ნებისყოფის გაძლიერებაზე, აუცილებლად. Თქვენი აზრების გასუფთავებაზე. Გონება, აზრები გასუფთავეთ. Მთლიანად მოცული ხართ სიგნალით. Მთლიანად. Მამაკაცებისთვის ვსაუბრობ. Ნახოთ თქვენი პერსპექტივა, სამომავლო პერსპექტივა, უახლოვესი პერიოდი. Პირადი ურთიერთობა. Რას გთავაზობთ? Ibrzuit ristvis. Nu ibrzuit, sanam tsotskhali adamiani is ibrzuis, bunebrivia. Es aris gadarchena, es aris survilis asruleba, didia survili tu patara survili ara aks mishnoloba. Tskhorebats es aris. Su ragatsisvis ibrzuit, sul. Ragatsas mivaghtsevt, mere isev akhalbzolas vitsqebt, mivaghtsevt, isev akhalbzolas vitsqebt. Ნახოთ პერსპექტივა, რომ ერთხელაც თქვენს ცხოვრებაშიც გამოინათებს. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ მამაკაცებისთვის. Კი ბატონო. Გამოინათებს თქვენს ცხოვრებაში. Მაგრამ ეს არის როგორი არ განიცით, როცა დგება თქვენს ცხოვრებაში პერიოდი, როცა უზრუნველყოფილი ხართ ფინანსურად.
ფინანსურად ხართ ოჯახში თქვენთვის მყუდროდ. Აი ნახეთ, სალვადორ დალი თავისი თავი თვითონ გამოსახა მარკანზე. Da, amarkanis aghtsera asetia, tu gsurs iqo tsarmatebuli, mombadze me ganzriheli. Ai ragas aseti shinarzi aqs amarkans da tan itsit ra ari didi mushaobis shedegat mopovebuli harmonia tskhorebashi, simshvide siqnare. Ojakhshi dabruneba. Anda ojakhis situatsiashi qopna. Ai ragas aseti ertguleba. Harmonia și opna, s-a cutar tavtan. Ragat să brzole bis gada lahva. Magram, arceba ai es, tkven schorebași, oțneba kalisa, romalsac mi-a cu tkvengan energie, de albat, țelen ditrans garțel de base. Ეს რა შეეხება პირად ურთიერთობას, მოდით ვნახოთ ახლა ზოგადად თქვენი ცხოვრება რა არის. ქალბატონებისთვის ზოგადად თქვენი ცხოვრება რა წარმოადგენს. Აქ შემიძლია მოვიხმარო სალვადორ დალის ტარო, რომელიც პირდაპირ იძლევა პასუხებს ამ ენერგიებზე, ენერგეტიკულ ქანქარებზე. Მოვიდან ახლავე. Აი ეს არის ის ტარო, რომელიც ყოველდღიურად რჩევებს მაძლევს. Ჩემი მეგობარია. Იცით რა არის, ყველაფერზე პასუხი არის ისევ ჩვენშივე, ჩვენს ქვეცნობიერშია დალექილი. Უბრალოდ ტარო გვეხმარება, რომ რაღაცნაირად ამოვწიოთ ეს პასუხები. Მოდით ნახოთ. Როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას ზელანდიის ტარო? Ой, ой, გადამივარდა. Როგორ ხედავს ზელანდიის ტარო თქვენს ცხოვრებას? Რა გზას ადგეხართ? Ნახოთ. Და რას გთავაზობთ სამყარო? Რაზე ამბობთ უარს თქვენი ნაბიჯები? თქვენი მომავალი. ქალბატონებისთვის ზელანდიის ტარო. Პასუხი. Როგორ ხედავთ თქვენ უმრავლესობას? Აქ ჩანს თქვენი სულის მდგომარეობა. თქვენი სულის მდგომარეობა აფორიაქებული, აღელვებული. Მიყვებით დინებას. Რატომ მიყვებით სხვის ნებას? Რატომ არ მოქმედებთ თქვენი სურვილებით? Რატომ ხართ ენერგეტიკული ქანქარას მსხვერპლი? Უბრალოდ რატომ გახდით? Ეს ხომ არ არის თქვენი სურვილი, თქვენი ნებითვე გახდით. თქვენი ნებით. Აბა ეცადეთ, შეეკითხეთ საკუთარ თავს, შეიცანით საკუთარ თავი, ხო? საკუთარ თავი შეიცანით და გააცნობიერეთ რა მდგომარეობაში ხართ. მიაქვს თუ არა მას თქვენგან ენერგიები? პიროვნებას ან სიტუაციას? რამდენად მოქმედებს ის თქვენს ენერგეტიკაზე? Გრძნობთ თუ არა თავს გაღიზიანებულად, დაღრილად, განერვიულებულად, უბედურად? გრძნობთ თუ არა თავს ასე? Ეს იცით, რისი ბრალია, თქვენ დამოკიდებული ხართ აი ამ ენერგეტიკულ ქანქარაზე. თქვენ შეძლო აი ამ ენერგეტიკულმა ქანქარამ, ეგრეთ წოდებულმა დემონმა, შეძლო თქვენი დამორჩილება და თავისი გზით გატარებთ. ეს არ არის თქვენი გზა. Აბა დაფიქრდით, თქვენი გზა სად არის? Სად არის, სად იყო ის თქვენი გზა, სანამ აი ამ ენერგეტიკულ ქანქარას შეხვდებოდით, სანამ გადააწყდებოდით ამ სიტუაციას? სად იყო, საიდან წამოხვედით? მონახეთ ის გზა და ისევ გაუდეგით იმ გზას, თუ გინდათ თავი დააღწიოთ ამ ენერგეტიკულ ქანქარას. Და კიდევ მეორე, თქვენი ცხოვრება ნუ დაემსგავსება რუტინას, ერთფეროვან რუტინას. Და იცით რა არის, თქვენი ცხოვრება არ უნდა დაემსგავსოს არსებობას. თქვენ უნდა იცხოვროთ და არ უნდა იარსებოთ.
ყოველდღიური მუშაობა, რუტინული მუშაობა, ერთფეროვნება, სულ ერთ სიტუაციაზე ფიქრი, გამოსვლა ამ ერთი სიტუაციიდან, თავის დაღწევა ამ ერთი სიტუაციაზე, როგორ დავაღწიო თავი, როგორ დავაღწიო თავი, როგორ დავ, რაც უფრო ეცდებით თავის დაღწევას, უფრო ვერ დააღწევთ თავს. იცით თუ არა? ეს უნდა მოხდეს ძალიან ბუნებრივად. შეცვალეთ კურსი. Убралот შეცვალეთ კურსი. Თქვენი მსვლელობის კურსი და წადით სხვა მიმართულებით და შეიცვლება ყველაფერი. Შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით იმოქმედოთ. Убралот ვიზუალიზაცია. Თვალ წინ წარმოიდგინეთ ის უფრო მშვიდობიანი, უფრო მშვიდი თქვენი სულისთვის ის სიტუაცია, რომელიც დაგამშვიდებთ, სადაც უფრო დაცული იგრძნობთ თავს. Წარმოიდგინეთ ეს სიტუაცია და ნახავთ როგორ დამშვიდება ყველაფერი თქვენ ირგვლივ. მამაკაცებისთვის. Კიდევ გადამივარდა. მამაკაცებზე დავიწყე საუბარი და დასტის აჩეხვის დროს გადამივარდა ერთი არგანი. Არ შევცვლი, უცვლელად მოგაწოდებთ. Ეს არის ინფორმაცია, კარები. Კარები, როცა ადამიანი იცით რა, აქ არის ესეთი სიტუაცია, როცა გიჭირთ რაღაცა მიზნის მიღწევა, ძალიან ბევრს წვალობთ, ბევრს ნერვიულობთ და აი დიდი ენერგია მიაქვს. ეს არ არის თქვენი. აი ეს არის ერთგვარი ტესტი. Როცა დასახული მიზნისკენ, რომელიც აი რაღაცნაირად გინდათ, მაგრამ არ გამოდის, ხო? გართმევთ ენერგიას, განერვიულებთ, წნევა გიწევთ, ღიზიანდებით. ეს არ არის თქვენი გზა. Ხოლო მიზანი, რომელიც თქვენში რაღაც ამაღლებულ გრძნობებს წარმოშობს, ხო? ამაღლებულ ენერგიას გმართებს, ხალის გმატებთ, თუნდაც თქვენი ცულოტობებით ცდილობთ, რომ მიაღწიოთ რაღაცას, ეს უკვე რაღაცას ნიშნავს, რომ თქვენ ამაღლებული ხართ, ამაღლებული გრძნობებით ხართ და იღწვით აი ამის მისაღწევად. აი, აქ კი დიდი შანსი გაქვთ, რომ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. ეს არის ერთგვარი ტესტი. Თქვენს დასახულ მიზანს, რომელიც თქვენ არ გეკუთვნით, იქ ხარჯავთ დიდ ენერგიას, ცუდად ხდებით, ენერგიას გფიტავთ, აქ მუშაობენ ენერგეტიკული ქანქარები ძალიან სერიოზულად. ენერგიებს გართმევთ, ენერგიებისგან იფიტებით და ეს არ არის თქვენი გზა. აი ასე უნდა მიხვდეთ. ხოლო თუ გზა, მიზანი, რომელიც პირიქით ხალის გმატებთ, მუშაობის ხალისი გაქვთ, და ამას სიხარულით აკეთებთ და შეიძლება თქვენს ცუღლუტობებსაც მიმართავთ, ოღონდაც კი მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს, მაშინ ეს არის თქვენი გზა. Და შეგიძლიათ იმოქმედოთ, აქ მეტი პერსპექტივა ჩანს, რომ თქვენ შეაღოთ აი ეს კარები და აღმოჩნდეთ იმ თქვენს მიღწეულ მიზანში. ეს არის მამაკაცებისთვის ეს ინფორმაცია. გაითვალისწინეთ მამაკაცებო, რაც არ არის თქვენი. Da, საერთოდ ეს ბოლო ფრაზა, რასაც ვიტყვი, ეს ეკუთვნით როგორც ქალბატონებს, ასე მამაკაცებს. Რაც არ არის თქვენი, ყოველთვის ძნელი მისაღწევია და დიდ ენერგიას გართმევთ. აკეთეთ ის, რაც პირიქით ენერგიას გაძლევთ. ეს არის თქვენი საქმე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ, ჩემო ძვირფასებო. ჩემო ძვირფასო მსმენელებო. იცით როგორ გრძნობდით, აი თითქოს ხედავდით და ისევ საუბრობდი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, თქვენთვის პირველ რიგში, რომ ამ ინფორმაციამ როიტყვიან, მოვიდეს ეს ინფორმაცია თქვენამდე და გაჯდეს თქვენში და დადგეთ დღეიდანვე სწორ გზაზე, გაძლიერდეთ და მონახოთ თქვენი სწორი გზა. თქვენი თითოეული ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოდ. ყოველ დღეს მილამაზებთ. და თქვენი თითოეული ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ტაროს არხის განვითარებისთვის. ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ ფინანსურადაც გაიღოთ, რა თქმა უნდა, ეს სურვილისამებ. სურვილისამებ. ეს უბრალოდ დაგვეხმარება ჩვენი არხის რეკლამირებაში. ანგარიშის ნომერი მითითებულია ვიდეოს ქვემოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოსმენისთვის და რომ მიყურებთ.
ვინც იწერს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებათ. Შეგახსენებთ, Messenger-ი უკვე სხვა გვაქვს, იმიტომ რომ ძველი Messenger-ი აღარ არის ფიზიკურად. აღარ არსებობს. Ამიტომ ვინც მისმენთ, ჩემი ძველი მეგობრები, გადმოდით ახალ Facebook-ზე და შესაბამისად Messenger-შიც. ვისაუბროთ, გავშალოთ ტარო თქვენთვის. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ? Თქვენ გეცოდინებათ, ურთიერთობაში შეხვიდეთ თუ არა? Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Უნდა იცოდეთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.